დაპირისპირება ზუგდიდში თვითმმართველობების რეფორმის განხილვისას. ხმაური დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაცია სამეგრელოს ხმის ხელმძღვანელის გამოსვლას მოყვა. შელაპარაკება თენგიზ ჯგუშიაშა და თვითმმართველობის ქალაქის სტატუსის მინიჭების აღდგენაზე მომუშავე საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელ მერაბ ქვარიას შორის მოხდა. ქვარიამ ჯგუშია პროვოკაციაში დაადანაშაულა. თავის მხრივ ყოფილმა პარლამენტარმა საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენელს მოსახლეობის შეცდომაში შეყვანის მცდელობა დააბრალა. ხელისუფლების ახალი რეფორმა ზუგდიდისთვის თვითმმართველი ქალაქის სტატუსის დაბრუნებას ითვალისწინებს. Ხელისუფლების ინიციატივა შეეგება ქალაქის მოსახლეობა, ესე ვთქვათ, იმასთან დაკავშირებით, რომ ზუგდიდი გახდეს უახლოეს პერიოდში თვითმმართველი ქალაქი. რაც შეეხება ბატონის რეაქციებს და მის მოქმედებებს, ამასთან დაკავშირებით მინდა გავაკეთო განცხადება, რომ სამწუხაროდ დღეს არიან, ესე ვთქვათ, დევალვირებული პოლიტიკოსები, რომლებიც ცდილობენ რეინკარნაციას და ისინი მუდმივად ეძებენ ობიექტებს, რომლებთან კამათშიც შესაძლოა შეიქმნან გარკვეული ხმაურიანი იმიჯი. ასეც მთავრობა თვითონ გვიკეთებს შემოთავაზებას თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭებაზე. იქ არ შეიძლება მოსახლეობა შეცდომა შევიყვანო და უთხრათ, რომ ჩვენ ვითხოვთ გაუგებარ სტატუს საგნობრივი და შინაარსობრივი განხილვების გარეშე. საზოგადოების ფართეფენებთან მოხდეს შეხვედრა, განმარტება მიეცეს მათ მიერ წარმოდგენილ პრინციპებში შინაარს, უფრო გასაგები რო გახდეს და საზოგადოების ფენებთან მუშაობის გარეშე ნუ მიიღებენ ნურანაირ კანონპროექტს თვითმმართველობასთან დაკავშირებით.